Աշխատան կային այցով հունիսի 25-ի նախալքալակ էր ժամաներ Վրաստանի հաշտեցման և կաղաքացյական հավասարության հարցերով պետնախարարի տեղական լիագի գաուրին։ Հանդիպումը տեղի ունեցավ Ջավախիշվիլի անվան համալսարանի ախալքալակի մասնաճյուղի հանրակացարանի դիմաց, բացօթյա, միաժամանակ միմյանց միջև պահպանելով սոցիալական անհրաժեշտ թերավորությունը։ Հանդիպմանը ներկա էին Սամցխե Ջավախքի տարածաշրջանի մարզպետարանի աշխատակիցներ, ախալքալակի մունիցիպալիտետի քաղաքապետ Յուրի Կունանյանը, փոխքաղաքապետ Արմեն Մարանգոզյանը, քաղաքապետարանի այլ աշխատակիցներ, համալսարանի դասախոսներ և ուսանողներ, ինչպես նաև ոչ կառավարական հասարակական կազմակերպությունների և զանգվածային լրատվամիջոցների ներկայացուցիչներ։ Պետնախարարի տեղակալի այցի հիմնական նպատակն էր առաջիկա 5 տարիների համար պետության կողմից մշակված ռազմավարության և գործողությունների պլանի նախագծի մասին ներկայացնելը, որը անմիջականորեն առնչվում է Վրաստանում բնակվող ազգային էթնիկ փոքրամասնություններին։ Լիա Գիգաուրին ողջունելով ներկաներին նշեց Ջավախիշվիլի անվան համալսարանի գործունեության մասին, առ այն, որ այս բարձրագույն ուսումնական հաստատությունը մեր տարածաշրջանում պետական լեզվի ուսուցմանը զուգահեռ նաև ինտեգրացիայի հարցում մեծ աշխատանք է իրականացնում։ Ալբատ արեցղինեբա մերս դա արեցղինեբի գուբերնիս, արմատգենս դու դավիցղեք ունիվերսիտետ, ես մի մարձ դա չեմի ասետ պատ, իրադի ուրդ երթովը բիդան գամում դինարը, դա ասև է, իսրոմ դա բույթմո է սիրծը դա, իմիսատույսրոմ ცხოვრები ჩვენი ეთნიკური მრავალეთნიკურ ქვეყანაში ცხოვრები ყველა ეროვნების ადამიანის თანასწორობის პრინციპის განხორციელებას. Լիա Գիգաուրին ներկայացնելով պետության կողմից մշակված ռազմավարության և գործողությունների պլանի նախագծի մասին ընդգծեց փաստաթղթում ընդգրկված 4 կարևոր ուղղությունների մասին, քանի որ Վրաստանը հանդիսանում է բազմազգ պետություն, ուստի և առաջին կարևոր կետը համարվում է ազգային էթնիկ փոքրամասնությունների լիարժեք մասնակցությանը երկրի քաղաքական կյանքին, երկրորդը սոցիալ-տնտեսական հավասար պայմանների ապահովմանը, երրորդը վերաբերվում է որակյալ կրթության ապահովմանն ու պետական լեզվի ուսուցմանը, իսկ 4-րդը բազմազգ էթնիկ փոքրամասնությունների մշակույթի զարգացմանը։ 4-ի ծիրիտադի միմարտուլება იყო სახელმწიფოს მიერ, სწორედ სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის პოლიტიკის მიმართულებით განსაზღვრული პირველი მიმართულება იყო სრულფასოვანი მონაწილეობა და ჩართულობა სამოქალაქო საზოგადოებრივ პოლიტიკურ ეკონომიკურ ცხოვრებაში ჩვენს ქვეყანაში ცხოვრები ეთნიკური უმცირესობების მეორე სოციალურ-ეკონომიკური თანასწორი პირობების შექმნა, მესამე გახდათ განათლებასთან დაკავშირებული ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა, სახელმწიფო ენის სწავლების ხელშეწყობა და მეოთხე ნაწილი იყო ქვეყანაში მცხოვრები მრავალეთნიკური საზოგადოების კულტურის პოპულარიზაცია და რა თქმა უნდა კულტურული დიალოგის გააქტიურება. ოთხივე მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია. Պետնախարարի տեղակալ Լիա Գիգաուրին խոսեց նաև Զուրաբ Շվանյայի անվան պետական բարձրագույն դպրոցում վրացերեն լեզվի արդյունավետ ուսուցման մասին։ Մենք անպայման պետք է շեշտենք, որ Վրաստանն ուզում է, որ էթնիկ փոքրամասնությունները սովորեն վրացերեն լեզուն։ Պետությունն ավելի քայլեր է անում, որովհետև լեզվի չիմացությունը արգելք է հանդիսանում քաղաքացիական լիարժեք ինտեգրմանը։ Վերջին 10 տարիների ընթացքում 1+4 ծրագրի շրջանակներում 1300 ուսանողներ են սովորել մեզ մոտ, նրանք այնպիսի ուսանողներ էին, ովքեր հրաշալի տիրապետում էին պետական լեզվին, բացի այդ մասնագիտություն են ստացել և մեծ մասն աշխատանք ունեն, 216 ուսանողներն, ովքեր հաջողությամբ հանձնել են քննությունները, մանկավարժ դարձել դպրոցներում, ընդ որում 2-ը դարձել են տնօրեն, մենք տեսանք, թե որքան հաջողված է պետության կողմից իրականացրած 1+4 ծրագիրը, նշեց Լիա Գիգաուրին, այնուհետև հանդիպման մասնագիտների կողմից եղան տարբեր առաջարկություններ, կապված պետական լեզվի ուսուցման և ազգային էթնիկ փոքրամասնությունների ինտեգրման հետ, որոնցից մեկն էր Վրաստանի մասշտաբով ախալքալակում եղանակի տեսության տեղեկատվության բացակայությունը և կրթական ոլորտին վերաբերվող այլ հարցերի մասին։ Ერთი ძალიან თითქოს უბრალო საკითხი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, მაგალითად, ამინდი ცხადდება საქართველოს მასშტაბით.
და კი სამცხე ჯავახეთის დედაქალაქი თვით ახალციხეს აცხადებ მაგრამ 70 კილომეტრია ხოვობა ახალციხეს ოფიციალურად ყოველ როცა სხვა რაიონების თუ რეგიონების ცხადდება ხოლმე ეს ძალიან მნიშვნელოვანია მე და ასევე უნდა კიდე უფრო უნდა გაძლიერდეს სკოლაში და სკოლებში უნდა გაძლიერდეს სწავლების საკითხი ამაზე მე არა ვარ ბოლომდე კომპეტენტური, მაგრამ ზოგადად შემიძლია. გეთანხმებით და მარტო დღევანდელი შეხვედრისთვის გავუტონოლია, ნება მიბოდეთ თქვენს უწყებას და საერთოდ თქვენი სახით მთავრობას უთხრა ძალიან დიდი მადლობა აი ამ კრიზისულ ვითარებაში იმ ღონისძიებებისთვის, რაც გაატარეთ. როგორც საქართველოს მოქალაქემ, როგორც აი უნივერსიტეტის ამ პოზიციაზე მყოფმა ადამიანმა, მე მეამაყება, რომ ჩვენმა სახელმწიფომ პრიორიტეტად სწორედ ადამიანების სიცოცხლე გამოაცხადა, დანარჩენი ყველაფერი იყო მეორე ხარისხოვანი და დიდი მადლობა ამისთვის, იმ შედეგისთვის, რაც ჩვენ გვაქვს საერთოდ COVID-დან ბრძოლაში. რაც შეეხება სტრატეგიას, ჩვენი უნივერსიტეტის განვითარების სტრატეგია, იმიტომ რომ ძალიან ეხმიანება ორივე სტრატეგიას, ჩვენი უნივერსიტეტის განვითარების სტრატეგიას. პირველ რიგში ღიაობას ვადასტურებ იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან აქტიურად ჩავესწრებით ამ დოკუმენტის განხილვაში. ჩვენ შეგვიძლია, მართალია, ძალიან დიდი მოცულობით დისტანციურად გავმართოთ უნივერსიტეტის პროფესურის, მათ შორის 1+4 პროგრამის და მათ შორის არა 1+4 პროგრამის სტუდენტების ჩართვა და განვიხილოთ უბრალოდ ეს დოკუმენტი, თუნდაც ძირითადი მიმართულებები. მე გამოვეხმაურები თქვენ მიერ ნათქვამ ორ ძირითად მიმართულებას და ვადასტურებ, რომ ეს იქნება ამ სტრატეგიაში მთავარი, რაც მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. და ერთი თხოვნა, უმორჩილესად გთხოვთ, სტრატეგია, რომელიც იქნება შემდგომი 5 წლის განვითარების, მე ვფიქრობ, რომ ყველა ის რეფორმა, რომელიც გატარდა საქართველოში აქამდე, ძალიან მნიშვნელოვანია და თუ კი რამ ისე არ გამოვიდა, მხოლოდ იქ, სადაც დაიღვა თანმიმდევრულობა. უმრჩილესად გთხოვთ, რომ გააგრძელდეს პროცესები თანმიმდევრულად ყველგან. თქვენ მაგალითად ბრძანეთ 1200 უფრო მეტ რაოდენობიან არმიაზე. მოდით, რადგან 5 წლის სტრატეგია, ეს არმია შექმნა პროფესიონალების, ეროვნულ ნათლად დავსახოთ, როგორ გამოვიყენებთ ამ არმიას. ანუ როგორ შევლენ ეს ადამიანები თავიანთ პროფესიებში, სხვადასხვა მიმართულებით და როგორ გავაიოლეთ ამ გზებს, ვთქვათ, ეს ერთი მხრივ თანმიმდევრულობასთან დაკავშირებით. მეორე, აბსოლუტურად სწორია და ვფიქრობ ასე უნდა განვითარდეს. ენა მხოლოდ ენის სწავლებისთვის, მაშინაც კი, როდესაც მას სახელმწიფო ენის სტატუსი აქვს, ნაკლებად ეფექტიანია. მაგრამ თუ ენას მოყვება, აუცილებელი საჭიროება, რაც თქვენ ბრძანეთ, გავუტონოლია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სამცხე ჯავახეთში დაიწყოს გნებათ პროექტები, გნებათ საქმიანობები, გნებათ ეკონომიკური აქტივობები, გნებათ სხვა მიმართულების აქტივობები, სადაც ქართული ენა იქნება სწორედ საკომუნიკაციო საშუალება იმ საქმის გასაკეთებლად, იმ კონკრეტული საქმის უბრალოდ. ხოლო რა საქმიანობები შეიძლება იყოს დღეს ეს ფორმატი, დეტალურად მეც არ მინდა გავაგრძელო საუბარი, რა საქმიანობა შეიძლება იყოს, უნივერსიტეტის მხრიდან აუცილებლად გექნებათ კონკრეტული გამოხმაურებები. ძალიან დიდი მადლობა. ლია გიგაური ნერკაներին առաջարկեց մասնակցել գործողությունների պլանի նախապատրաստմանը, ներկայացնելով առաջարկություններ, անչափ կարևորելով առաջիկայում ինտեգրման քաղաքականությունը. Սախեմցիփոս համակալակո տանաստորոբիս դա ինտեգրացիիս պոլիտիկիս թավարի ინსტრუმენტი გახლავთ, ის სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც დამტკიცდა 2015 წელს და დღემდე ფუნქციონირებს. ჩვენ დავიწყეთ ამ დოკუმენტის განხორციელებული აქტივობების შეფასება იმისათვის, რომ ეფექტური გამოდგეს ახალ დოკუმენტზე მუშაობა, რომელიც განსაზღვრავს მომავალი 5 წლის ამოცანებს ქვეყნის სამოქალაქო თანასწორობისა და ინტეგრაციის პოლიტიკისათვის. სწორედ ამიტომ ფართო კამპანია წამოვიწყეთ და ხვდებით რეგიონებში იმ ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთა ინტეგრაციის საკითხებით, გვეუბნებიან და გვესაუბრებიან იმ გამოწვევების შესახებ, რომლებიც არსებობს ადგილებზე. ამავდროულად მათთან თანამშრომლობით ჩვენ შევიმუშავებთ იმ ახალ მიმართულებებს, მიზნებს, განსაზღვრავთ ამოცანებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება
მისათვის რომ ეს პოლიტიკა გახდეს უფრო ქმედითი, ეფექტიანი, შედეგზე ორიენტირებული, მივიდეს თვითონ მოქალაქემდე და იგრძნოს ჩვენი ქვეყნის თვითონ მოქალაქემ, განუშევოთ მისი ეთნიკური კუთვნილების, თუ რელიგიური კუთვნილების, თუ გეოგრაფიული საცხოვრებელი ადგილის, რომ ქვეყანა ქმნის ისეთ გარემოს, სადაც მას შეუძლია საკუთარი შესაძლებლობების რეალიზება. ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა, იმიტომ რომ აი ამ თანამიმდევრობასთან დაკავშირებით, გამოწვევებთან დაკავშირებით და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ახალ ხედვებთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმენთ ძალიან საინტერესო წინადადებები და იდეები, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ ახალი სტრატეგიის დოკუმენტზე. მუშაობის პროცესში ამავდროულად გაუზიარეთ ერთმანეთს ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვები და ურთიერთთანამშრომლობის მექანიზმების შესახებ შევთანხმდით, რაც გონია რომ მოიტანს იმ შედეგებს, რისთვისაც დღევანდელი შეხვედრა მოეწყო. Ახალქალაქი მუნიციპალიტეტი քաղաքապետ Յուրի Գունանյանի կարծիքով նման հանդիպումը շատ կարևոր էր, քանզի պետության քաղաքացին պարտավոր է սովորել պետական լեզուն։ Ցանկալի է, որ նման հանդիպումները լինեն հաջողակի։ Ինձ թվում է, որ դա իրոք ակտուալ երևույթ էր, պետք էր անպայման գալ, տեսնել, հանդիպել, ներկայացնել իրեն ծրագիրը ինտեգրացիայի ընթացքի վերաբերյալ, ինչպես նաև հետագա պլանների վերաբերյալ, եւ գտնում եմ, որ պետք է ավելի շատ ոչ թե տեսականին ուշ տան, այլ պետք է պրակտիկ ձևով կարողանան իրականացնել այն բոլոր սկզբունքները, որոնք որ կարողանային ավելի լավ տրամադրել մեր քաղաքացիներին պետական լեզվի ուսումնասիրման եւ ինտեգրացիայի հարցերում։ Ես նորից եմ ասում, այս ծրագրի իրականացումը շատ կարևոր է, քանի որ մենք ապրելով Վրաստանում պետք է անպայման ինտեգրվենք այս պետության հասարակության հետ, որպեսզի մենք զգանք ավելի ապահով մենք մեզ, վաղը ունենանք սերունդ, որը որ կարողանա կազմակերպել իրենց աշխատանքը, իրենց ապագան, կարողանան ունենան այն ամեն մի հնարավորությունը, որը կտա հնարավորություն ապրել լիարժեք որպես քաղաքացի, լիարժեք քաղաքացի։ Իհարկե ես շատ մեծ գնահատական եմ տալիս եւ պետք է լինեմ ոչ այսպես ասած տարի մեկ անգամ, այլ ավելի հաճախ պետք է այսպիսի հանդիպումներ լինեն եւ պետք է իրագործվի պրակտիկ քայլերով։ Անպատճառ է դա, այդ ծրագիրը շատ ճիշտն է, պետք է մենք ամբարնումով մոտենանք, այսինքն ոչ թե պետք է միայն լսենք ու հետո մոռանանք այդ մասին, այլ նոր սերունդի հետ, սա ավելի շատ վերաբերվում է ինձ թվում է որ դպրոցներին, պետք է դպրոցներում ավելի ուժեղացնել լեզվի ուսուցումը, քանստե արդեն երիտասարդ հասակից ավելի է դժվարանում մարդու ամբռնումը լեզվի հետ կապնված։ Հա, պետք է ուժեղացնել դպրոցներում եւ դա երևի անպատճառ կտա իր, այսպես ասած, դրական արդյունքը լեզվի ուսումնասիրության գործում։